ჩემი სურვილი რომ გათლიანებულ და ბედნიერ ქვეყანაში ვიცხოვრობდი. ვერასო. დავკარგე ყველა და ყველაფერი რაც გამაჩნდა. ცხოვრებაც დამშვიდა. რადგან ვერაფერს წამართმევდა. არაფერი გამაჩნდა. თურმე ცხოვრება უფრო დიდოს მიმზადებდა. როდესაც ემიგრაციაში დავინახე სამშობლოს მოწყვეტილი მომავალი თაობა, დაკარგული ენა, საქართველო. აქ მივხვდი. ეს მურჩში დაგროვილი ქვიშა იყო, რომელსაც თუ მაგრად არ მოუჭერდი, ნელ-ნელა ჩამოიშლებოდა და გაქრებოდა. ალბათ ეს იყო ის მისია, რის გამოც უნდა მეცხოვრე. ღმერთმა ბოლომდე არ გამწირა. ნახე გაზრდილი, განათლებული თაობა, საკუთარი საქმის უამრავი პროფესიონალი, რომელსაც ახლა თავმოყრაობა. ეს ჩემი საქართველოს ყველაზე დიდი საგანძურია, რადგან ეს ის გამოცდილებაა, რომელიც გახსნის იმ წრეს, რომელზედაც ვიწევს ზიარული უკვე 10 წლეულებია.